Euta Saparlamento Assamblees delegacija ქართული ოცნების ოფისში საქართველოში არსებული პოლიტიკური სიტუაციის გასაცნობად იმყოფებოდა. ამის შესახებ კოალიციის პრესპიკერმა მაია ფანჯიკიძემ განაცხადა, მის თქმით სტუმრებს სურდათ მოესმინათ თავი ოპოზიციური ძალის აზრი თუ როგორი ვითარება არჩევნებამდე 40 დღით ადრე. ფანჯიკიძის ინფორმაციით დელეგაციასთან ძალიან საინტერესო შეხვედრა გაიმართა, რადგან ისინი დაინტერესდნენ ყველაფრით, რაც ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკურ სცენაზე გამოსვლიდან დღემდე მოხდა. ეს იყო ძალიან საინტერესო შეხვედრა, ჩვენი სტუმრები დაინტერესდნენ ყველაფრით, რაც მოხდა ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკურ სცენაზე გამოსვლის დღიდან დღემდე და ჩვენ მათ მივაწოდეთ დაწვრილებითი ინფორმაცია, არამხოლოდ ზეპირად, არამედ გავატანეთ დოკუმენტებიც, რომლებიც სრულად ასახავს ყველაფერი იმას, თუ რაც განხორციელდა ქართული ოცნების წინააღმდეგ ოქტომბრიდან დღემდე.